ლელამ ძლივს შეასწრო ტუალეტში. გაირბინა მთელი ეზო, სანამ ტუალეტამდე მიაღწია. სიმწრისგან გაწითლებულმა ლელიამ უცბად ჩაიხადა, შეიკუზა და ის იყო გაიჭინთა და უცებ ჩხააპ რაღაცა მტრაგზე ჩამოკაწრა. შეშინებულმა ლელამ დაიკივლა: ვაიმე მე დედიკო, შემიბრუნდა კუკი უკანო. ლელას ეგონე რომ ვირთხა ან ციყვი წაეგლახავა ტრაგზე. იმას ვერ იფიქრებდა რაც ნახეს. უცბად მოარდა გელა, ლელას ძამიკო. რა მოხდა ძამიკოს გული და სული რატო კივისო? გელამ წაიგელავა, მოიცა ლელა შენი ძმა გელა ყველაფერს გაარკვევსო. ეგრევე ახადა ტუალეტს საფარი და ჭიტა შავი დათვი უყურებს გელას თვალებში. გელამ იყვირა, ვაიმე ჩემი დედა იმას ვქენიო, ძღრენი ჭამია დათვი პირველად ვნახეო. დათვმა რას შემიეცით და ძმამ ძღრენს ვჭამ, თაფლს ხო არ გიჭამთო. თქვენი ძღრენის ჟმოტი დედა იმას ვქენიო. შეშინებულმა და ძმამ სახლისკენ გაკურცხლეს. ეს მეძღრენიე დათვი უკანა მხრიდან შეძვრა თურმე ტუალეტში. ამ შემთხვევის მერე ტუალეტში წასვლის წინ სულ ატარებდნენ დათვების საწინააღმდეგო სპრეის. პუ, კაც!.